ადამიანი ეს გამოუცნობი ყოვლის შემძლე არსებაა. მას ნებისმიერი ოცნების რეალობად ქცევა შეუძლია, თუკი ამის დასაჯერებლად ძალა ეყოფა. თქვენ პასუხი უნდა აგოთ საკუთარ თავზე, თქვენ არ შეგწევთ ძალა შეცვალოთ წელიწადის დრო ან თუნდაც ქარის მიმართულება, მაგრამ საკუთარი თავის შეცვლა შეგიძლიათ. ეს ისაა, რაზეც ნამდვილად მოგეთხოვებათ პასუხი. თქვენ პასუხს არ აგებთ ვარსკვლავების განალაგებაზე, მაგრამ თქვენი გადასაწყვეტია თუ რა წაიკითხავთ. რომელ ახალ მეცნიერებას დაეუფლებით, რომელ ახალ ენას ისწავლით, რომელ მეცადენობას დაესწრებით. ჯიმ რონი, ვეთანხმები ჯიმს, მართლა ესეა. სხვამ რაც არ უნდა მოინდომოს, თუ ჩვენ თვითონ არ გვინდა იმის და ის წარმატებას მივაღწიოთ, რაც უბრალოდ სულის დონეზე ოცნებაში გვაქვს, არაფერით არ გამოგვივა. მე რაც არ უნდა მომინდეს ბევრი ადამიანების გამოტანწერტეტება და მაგარი წონების შედეგების მიღებაზე დახმარება, მიღებაში დახმარება. თავად თქვენ თუ არ მოინდომებთ, ჩემო მეგობრებო, ვისაც წონის პრობლემა გაქვთ და გინდათ დაკლება უბრალოდ სულის დონეზე, მაგრამ აქეთ არ თითქოს მე უნდა შეგეხვეწოთ, ბოდიში ამის სიტყვისთვის, სახვეწარი აქ არაფერია, მთავარია თქვენ მოინდომოთ. სურვილი იყოს და ტანწერწეტობა არის ყველაფერი ჩვენს ხელებში, ჩვენი სხეული, ჩვენი ორგანიზმი არის ჩვენი ერთადერთი რეალური სახლი, სადაც ჩვენ ვცხოვრობთ დღეს ამ სამყაროში, ამ წყოში, ამიტომ გამოვატანწერტეტოთ, ვიყოთ მაგარ ფორმაში და დავტკვეთ და ვიბედნიეროთ ჩვენი მაგარი ფორმებით. სწორი კვების, წონის კორექციის კონსულტანტი ჯაბა, პროფესორი დამავიწყე, პროფესორი კონსულტანტი ჯაბა, პროფესორი თქვენს სამსახურში. ვისაც გაინტერესებთ წონის კორექცია ჯანსაღად და სწორად, ყველანაირი შიმშილის გარეშე, ყველანაირი დიეტების გარეშე დაბალანსებული კვებით, შეგიძლიათ შემეხმიანოთ და გამოვტანწერტეტდეთ სხვათა შორის, ჩემმა ფუფულიკამ 15 კილო დაიკავა. ჰა ჰა ჰა. რაც არის ძალიან მაგარი..